რატომ დავით, რატომ გახდა საჭირო მსგავსი მოძრაობის დაწყება და ასეთი სახის პეტიციის შეთავაზება ჩვენი თანამოქალაქეებისთვის? უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით, მადლობა ზგიხდით რომ მომიწვიეთ გადაცემაში და ფიქრობ რომ არც პირველი ვიქნები და არც უკანასკნელი, ვინც ამ პრობლემას ხედავს და თვლის რომ ეს არის გლობალური პრობლემა, რა თქმა უნდა, არამატო საქართველოში დგას ეს პრობლემა, ეს არის მსოფლიო ებრძვის და ერთ-ერთი გლობალური გამოწვევა არის წინაშე კაცობრიობა დგას და უბრალოდ ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ქვეყნის მაგალითზე ვილაპარაკოთ, თუ რა პრობლემები გვაქვს კერძოდ საქართველოში და მით უმეტეს თბილისში, მაგრამ ამით იმას არ ვიძახებ, სხვა ქალაქებში უკეთესი სიტუაციაა, ან რაიმე შვება ამ კუთხით, რა თქმა უნდა, ბათუმშიც, ქუთაისშიც და ზესტაფონში, რუსთავში და ყველა ქალაქში ძალიან ნათელია ეს პრობლემა. კერძოდ ეს კამპანია, მე ვფიქრობ, რომ გარემო აბინძურებს ძალიან ბევრი რამ. მაგალითად, ჩვენ ქვეყანაში ძალიან დიდი პრობლემაა ნარჩენების, ძალიან დიდი პრობლემაა დანაგვიანების ქუჩების, ანუ კიდევ არ აგვაქვს კარგად მოწესრიგებული, არ აგვაქვს ასე ვთქვათ ნაგავსაყრელები, უნები და ასე შემდეგ. მაგრამ თვითონ ამ კამპანიის თვლი, რომ ამ კამპანიის მიზანი იყო გამოყენებული მანქანების მიერ და ტრანსპორტის მიერ გამოწვეული ეს აი ხრჩობა ხალხის რა, რასაც ქვია პირდაპირ მნიშვნელობით, რის წინაშეც მე თბილისში ვცხოვრობ და შემიძლია გადაჭრიდნით, რომ აი აუტანელი არ ყოფნა, როდესაც ქალაქიდან გადიხარ, სულ რაღაცა აი შეიძლება ძალიან შოსტაცა კიდე საგნობულად შეგვიძლია. მინდა გითხრათ, რომ ბათუმშიც ანალოგიური სიტუაციაა, ჰაერის დაბინძურების ხრივ, არც თუ ისე სახარბიელო სიტუაციაა ჩვენს ქალაქშიც. შესაბამისად, ალბათ ყველა ქალაქის პრობლემაა საქართველოში, სადაც ავტომობილი მოძრაობს. სამწუხაროდ საქართველო არის იმ ქვეყნების სათავეში, სადაც ჰაერის დაბინძურების მაჩვენებელი ყველაზე მაღალია. ეს არის ოფიციალური მონაცემები, რომელიც ამერიკულმა სააგენტომ ფოქსმა გამოქვეყნა და აქვე აღნიშნა, რომ საქართველო ბულგარეთთან ერთად არის სიის სათავეში და ყველაზე დაბინძურებული ქვეყნების. 2018 წლის დასაწყისიდან, როგორც ვიცით, ტეგ დათვალიერება შემოდის საქართველოში ავტომობილებზე, ამიტომ შეცვლის სიტუაციას ალბათ ესეც საინტერესო იქნება. შეძლების დაგვარად ვიცდები თქვა თვითონ პრობლემის არსი რა არის ჩემი აზრით. ესე იგი, ეს მანქანები, რომელიც ასე ვთქვათ, აი ძალიან ბევრი რაოდენობა, დიდი რაოდენობა მანქანების, რომელიც თბილისში დადის ბათუმში, ქუთაისში და ეს არის გამოწვეული ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობით, ჩვენი სოციალური მდგომარეობით, ხალხის დასაქმება, ხალხის უმეტესობა, ხალხის დღევანდელ თბილისში, რა ვთქვა, არის გამოსული ყოველდღიურ საშოვარზე. მუშაობენ ეგრეთ წოდებული ტაქსები, ეგრეთ წოდებული სამაშუტო მანქანები და ცოტა არ იყოს ხალხისთვისაც ის არის რა, ერთადერთი წყაროა გამოკვებონ ოჯახი და ელემენტარული მოკმაპური საშუალება კონკრეტ და ის, რომ ოჯახები შვილების სკოლაში დადიოდნენ და სტუდენტები იყვნენ და ასე შემდეგ. თავადი საქმე რაშია, იცი რამდენად მზად არის ჩვენი მოსახლეობა და ხალხი, რომ წავიდეს კომპრომისზე და რაღაცა უკან ერთი ნაბიჯი გადადგას, რაღაცა იმის გამო, რომ შემდეგ ორი ნაბიჯი წინ წავიდეთ ეკოლოგიური პრობლემების მოგვარებისთვის. ან თულია, რა თქმა უნდა, მესმის, როდესაც ადამიანს ეუბნები, რომ შენ ხვალ დაუშვათ არ გახვიდე და არ იტაქსაო, ცოტა არ იყოს ადამიანი რჩება. მაგრამ რაღაც რეგულაციები ალბათ საჭიროა იმისთვის, რომ აუცილებლად გავიჩივა. თუნდაც ტექპასპორტის დათვალიერება, ეგრეთ წოდებული ტექპასპორტები იყო და ეხლა ტექდათვალიერება რა თქმა უნდა იყოს. ასევე ძალიან კარგია, როდესაც ხელშეწყობა არის უკვე ჰიბრიდულ, ეგრეთ წოდებულ ჰიბრიდულ მანქანებზე და ელექტრომანქანებზე, თუნდაც მათი რო შემოყავთ მათი გამბაჟება, ზოგი ელექტრომანქანები საერთოდ უფასოა და ჰიბრიდული მანქანების საგრძნობლად ნაკლებია. ესეც ერთგვარი რაღაცა წახალისებაა ხალხის, რომ ეცადოს, რაც შეიძლება ეს ძველი მანქანები და ის, რომელიც ძალიან დიდ გამონაბოლქვს გამოყოს, რაღაცა ელემენტარული ეცადონ და შეცვალონ თავიანთი მანქანები იქნება თუ რა იქნება და
ასე აუცილებლად უნდა მაინც მთლიანობაში ბოლოს იმაზე უნდა დავიდეთ, რომ ხალხმაც თავის წილი პასუხისგებლობა უნდა იგრძნოს, ისევე როგორც ეს ხელისუფლება იქნება თუ თუნდაც ის კამპანიის თავშეგონები, ვინც ეს კამპანია წამოიწყოთ, რაცა უნდა იყოს ხალხის და საზოგადოების ხარდაჭერა თუ არ ექნება ნებისმიერ კამპანია თავშივე არის განწირული, რა თქმა უნდა. ბატონო დავითაც მინდა და მეკითხა, ხალხის გან რამდენად არის გამოხმაურება პეტიციის ფარგლებში, თუნდაც რამდენად აწერენ ხელს და რამდენად უწყობენ ასევე ხელს ინფორმაციის და პეტიციის გავრცელებას? როგორიცაა იცით, ხელს ყველა მოაწერს და ყველა იცის, რომ ამ პრობლემის წინაშე დგავართ. რა თქმა უნდა, არ არსებობს ადამიანი, რომელიც ამას ვერ ხედავს, რომელიც ამას თავის თავზე, თავის ოჯახზე და მათ ჯანმრთელობაზე აგზავნებს. ყველა იტყვის მაგას, მაგრამ საქმე რა გაკეთდება, მთავარი ეგ არის, რა რამდენად მზად არის ხალხი დაუშვათ ხვალე და სამსახურში ფეხით წავიდეს, ან საზოგადოებრივი ტრანსპორტით წავიდეს და არა საკუთარი მანქანით. აქ კიდევ ერთი პრობლემა ხდება ის, რომ დაუშვათ თბილისში თვითონ საზოგადოებრივი ტრანსპორტის მდგომარეობა ძალიან რთულია. ამიტომ ისევე როგორც გუფისგან, რომელიც ამას წვითავს, ეს მერია იქნება, მთავრობა იქნება, თუ ის იქნება, ასევე დიდი როლი მათ ეკუთვნით, რა თქმა უნდა, მათ უნდა ეცადონ, რომ ეს ფონდი გამოასწორონ რაღაცა. ინფრასტრუქტურა იყოს ნორმალური. სახელმწიფოს როლზეც ვისაუბროთ, სახელმწიფოს როლი ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ მხოლოდ ავტომობილებზე არ არის ალბათ პრობლემა, არის ქარხნებიც და ძალიან ბევრი ისეთი დაწესებულება, რომელიც ჰაერს აბინძურებს. ამიტომ უნდა იყოს უფრო მკაცრი კანონმდებლობა, ვიდრე დღეს არის საქართველოში. საქმეში იცით, მთავრობის როლი ძალიან დიდია მაგაში გეთანხმებით, მაგრამ ხალხის დაკვეთა არის ერთ-ერთი გარდამტეხი იმისა, თუ რაზე იმუშავებს ხელისუფლება და რაზე იმუშავებს სახელმწიფო. როდესაც ხალხში და უმრავლესობაში არის იმის დაკვეთა და არის იმის მოთხოვნა, რომ კონკრეტული პრობლემა იყოს დაჭრილი სხვა პრობლემების ზე წინ დადგეს და სხვა პრობლემებზე მაღლა იდგეს, მაგ შემთხვევაში ხელისუფლება რა თქმა უნდა მიიღებს ამ გადაწყვეტილებას, რომ რაღაცა გააკეთოს ამ კუთხით და თუნდაც სხვა კუთხით რაღაცა პროექტები შეაჩერონ და გასაგები კონკრეტულად ამ პროექტის მიმართ კონდეთ რაღაცა ასეთი ძლიერი მუხტი, რომ მოვატეს. რა თქმა უნდა, ქარხნები, რაც ახლა ძალიან ბევრი არ არის საქართველოში, რა თქმა უნდა, ახლა არა გვაქვს მართლა 100-200 დღესამისი ქარხანა, მაგრამ რაც გვაქვს, ის ძალიან დიდ ზიანს აყენებს. მაგრამ მე მაინც ვთვლი, რომ თვითონ ეს კამპანია ვიხრჩობი, არის უმეტესად აი მანქანების მიერ დაბინძურებულ ჰაერზე და გარემოზე. დიახ, 2018 როგორც უკვე ახსენეთ, წეგდათვალიერების გააქტიურებს შემდეგ იმედს ვიტოვებთ, რომ უფრო ნაკლები ჰაერის დაბინძურება მოხდება საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. მაყურებელს შევახსენებ, დავით გიორგაძე, სამოქალაქო აქტივისტი იყო ჩვენი სტუმარი.